ჩემს ფეს რამის თქმა, იმიტომ რომ ასეთაც მაინც ნამდვილად არ ველოდი ჩვენ არავინ. Როგორი დამცველები არიან თავის
შვილი ვისა თავისი ნაშიერებისა რომელი გიდაცხოვეთ აი ხათამიცკი ხო მგელი რომ ივიდეთ ან ციცანებთან ხო ეს ბრძოლა გაუმართავდა ეს იგი ჩვენ ვიქი ჩვენ ჩვენი მომავალი თაობა არის ჩვენი შვილები არიან ჩვენი შვილი შვილები არიან და თუ იმ შვილი შვილებს არ მიხედებ ჩვენ ხო რა ვიცი ესე იგი მაშინ ჩვენ რა ადამიანები ვიქნებთ არ ვიცი ამიტომ მე შეგახსენებ და მე საერთოდ შეგახსენებ პირდაპირ ნათქვამი არის ათი ცნებაში ღმერთი ეუბნება ყველა ადამიანს მე ვარ უფალი ღმერთი თქვენი შურის მაძიებელი ღმერთი რომელიც მშობლების სოდებს შვილებსა და შვილიშვილებს მოგკითხავს მესამე და მეოთხე თაობაში აკეთე ცუდი იყავი ბილ გზაზე ეს შეც შვილებს მოეკითხება და ის ხოვერთა სამყაროში თავის ნაშიერისაც საცეკ თავდადებული არის შენ ადამიანო და ვიჯერა უნდა ჩაიდინო ცოდვა თუ შენ არ გებრალება შენი თავი შენი ნაშიერი გებრალე და შემდეგ ჩემო სიხარულებო როცა ჩვენ წირვაზე გამოდიან ჩვენი სასულიერო პირები ვინ წინა იყოს წირვა იწება პირველი სიტყვა არის დიდება მაღალთა შინაღმერთსა ქვეყანას აზიანო მშვიდობა და კაცთა შორის სათნოები ნეტარიყვნენ შვიდნი რამე თუ იგინი ძერწისად იწოდნენ და ნეტარიყვნენ მშვიდობის ყოფენი რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა ქვეყანის დამკვიდრება გინდა მშვიდობის ყოფენი იყავ ქართველი ერი მხარი არავისთან არ უნდა იყოს საბრძოლო აი ესეთი არავისთან არ უნდა იყოს იმიტომ რომ მე ჩემს გენეოლოგიას გადავხედე და მთელი ჩემი ნაშიერი ჩემი მამა ჩემი ბიძა ჩემი პაპა ჩემი ისერი სუმბე სუ რუსეთის მომაში შეიძლება შენ როცა მხარ ხარ მარტო 700000 ადამიანიდან ხო მეორე საქართველოში ბომბი არ ჩამოგდებულა ბომბი არ ჩამოგდებულა და 350000 ღირის ბიჭი დავწარმეთ რამდენი დასახი ჩემული და ინვალიდი ჩამოვიდა ხო ამიტომ საქართველომ უნდა იყოს დროშა და იმ დროშაზე დააწერა და ყველა ადამიანი დადიოდეს მშვიდობა მსოფლიოს მშვიდობა საქართველოს მშვიდობა მსოფლიოს მშვიდობა საქართველოს თუ უნდა გადარჩენა ღმერთი მშვიდობის მყოფელი ერთსა და ოჯახებს არ გასწირავს ამბიდა მამაო ჩვენო მამაო ჩვენო რომელიც არ წარხაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედი სუფება შენი იყავდება შენი ვითარც არ წარხაშინა ეგრეც არ ქვეყანა სასედა ური ჩვენი არსობისა მომედ ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანადები ჩვენი ვითარც არ ჩვენ მიუტევებ თანადები და ვაფშვედა და შევიყვანე ჩვენ განსაცდელსა არამედ გვისნებ ჩვენ ხოროტისაგან რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება აქ და მარადისა სალამიდან დაუსრულებ ადამი შენი მადლი და შენი წყალობა იყოს ღმერთო ჩვენ ზერზე საქართველოში მაცხოვრებელ ყველა ყველა ადამიანზე ვინ ჩვენ დამიკეთილად განწყობილები არიან ჩემო ღმერთო დააგნოცე გვაკურთხე გაგვაერთიანე შეგვაყვარე ერთმანეთ ჩემოცა და შემოქმედო ღმერთო და ერთო მომგვანჯე ქება დიდება ჰქონდა შესაფერს ღმერთო შენი წმინდა ზეცი თავისი ღრმა ზრომალი ფიქრიანი გიგი
კლიანი შემოქმედება. Და ასე თქვა დავითო ასევე სული კიდევ სიყვარულისა. Ასე რომ იგი ყოველთვის ჩვენ გვერდით არის და ყოველთვის ჩვენ გვერდით იქნება, ვიდრე საქართველო არსებობს და ვიდრე ქართველი კითხველი არსებობს. Ამიტომაც ყოველთვის მიუხედავად მაინც მოგილოცავ დღეს ადამიანების დაბადების დღეს პირველ რიგში მოგილოცავ მის უსაყვარლეს მეუღლეს, ქალბატონ ანას შვილებს, შვილიშვილებს, ზოგადად ოჯახს. Სრულიად საქართველოს და ქართველებს მიულოცავ 20 მაისს დაბადების დღეს ადამიანისა, რომელიც თავის თავში, თავის პიროვნებაში ატარებდა ყველა ღირსებას ქართველი კაცისა, საოცარ და მრავალგვარ ნიჭიერებას, უდიდეს სიყვარულსა და ასოციირებულობას სამშობლო ქვეყნისა და მშობლიური ერის წინაშე. Შესაძლოა სიტყვა მანანურადაც ჟღერდეს, მაგრამ მის ცხოვრებასა და ბიოგრაფიაში ცოტა თუ ბევრად ჩაკეტილი ადამიანი ამ ერთი შეხედვით ტენდენციურ ფრაზათა მიდგმა ხედავს ქართველს, რომელსაც ეს ქვეყანა სიტყვას თავისი პირადი ცხოვრებისთვის კი არ ამბობდა, ასე ვთქვათ, პირადი კომფორტისთვის, არამედ პირიქით. Მას თავისი პირადი ცხოვრება და სიკვდილი ჰქონდა ამ ქვეყნისთვის, თავისი ერის ბედნიერი მომავლისთვის. მის მიერ გამული ცხოვრების გზა მაგალითია სწორედ ჩვენი ქვეყნის ბედნიერი მომავლისთვის ბრძოლისა. Და ესე იგი, მისი პირადი ცხოვრება ფაქტობრივად იყო პირადული სისხლად შეწირვა, მსხვერპლად გაღება საერთო საქართველოს ინტერესებისათვის. ეს კი მხოლოდ და მხოლოდ გამორჩეულად დიდ პიროვნებათა თვისება, რადგან ადამიანი ზოგადად ყოველი ადამიანი ეგოთი იბადება და ეგოთი იმართება და მხოლოდ აი ასეთი დიდი გამორჩეული პიროვნებები, ასე ვქოთ, გადააბიჯებენ ხოლმე ამ პიროვნულ მეს, ძლევენ ამ ეგოს და უფრო ზუსტად ვიტყვით, ისინი თავის პირველ, ასე ვქოთ, დანიშნულებად და მოვალეობად მოისაზრებენ სამშობლოსა და ერის საქურებას და სწორედ ასეთი ფაქტორი ბატონი აკაკი ჯორჯაძე. ჩვენი შეხების მიზეზი, როგორც აღნიშნეთ, არის აკაკი ჯორჯაძის შემოქმედების ორტომეულის გამოცემა, პრეზენტაცია, ჩვენს ყველას გაყალბოთ ეს წიგნები უკვე. აღნიშნულ გამოცემაში, ასე ვთქვათ, პირველ ტომში თამამია წერლის ადრე გამოქვეყნებული ცნობილი ნაწარმოებები, რომანები, მუდი მუხასაო, მამონასმონა, მოთხრობა პიესა, წარმოდგენა, რომელიც გადმასელის პიესა, მით სიგარეტის ძევას თავს არ დაანებებს, ასევე მისი ძალიან გახმაურებული და სახელმწიფო პირველი უმაღლესი პრემით, ასე ვთქვათ, დაჯილდოებული ცნობილი რომანი ანდროს დედამიწაზე დააბიჯებს, რომლის მიხედვითაც მას შექმნილი აქვს მხატვრული სცენარი ფილმისათვის. სულის ძახილი, ესეც შესული არის პირველ ტომში. მეორე ტომში წარმოდგენილია მისი მოთხრობები, ადრე გამოქვეყნებული და ასევე გამოუქვეყნებელი წერილები, მოკლე ბრძნული გამონათქვამები, ადრეულ ასაკში შექმნილი ლექსები, ძალიან საინტერესო ასევე, რომლებიც მისივე თქმით დახევას როგორღაც გადაურჩა. აქვე შევიდა ასევე ამონარიდები სულით მიღებული ახალი სიტყვიდან. ასე რომ აღნიშნული ორტომეული, ეს მართლაც არის ძალიან ძვირფასი შენაძენი ქართული მრავალსაუკუნოვანი ქართული წერლობისა და ასევე დიდი საჩუქარი არის ქართული კითხვებისთვის. ეს არის ფიქრითა და ტკივილით აღბეჭდილი წიგნი საზრისი, უნიჭიერესი ქართველი კაცისა, რომელსაც მუდმივად თავისი ერისა და ქვეყნის მაჯაზე ედო ხელი, მის პულსსა თუ გულისცემას ედგა დარეჭა. ბატონი აკაკი ქართული ენის დიდი ქურუმია, გამოირჩევა მდიდარი და დახვეწილი ლექსიკით, ხრობის ქსა და თუმცა ემოციური მანერით, მძლავრი შინაგანი ენერგეტიკის მქონე ფრაზით, ამა თუ იმ პრობლემის არა ზედაპირულ ფასადური, არამედ რაღაც შინაგანი სიღრმიდან გახსნა წარმოჩენით. მე არ მინდა, რომ რაღაც ბევრი საუბრი თავი შეგაწყინა, რადგანაც ეს ორტომეული და მისი აწერები, ასე ვთქვათ, თავად ამბობენ თავიანთ საქმეს. აღნიშნა, რომ ჩემთვის იყო ძალიან დიდი პატივი, რომ შევიტანე მცირედი წვლილი აღნიშნული გამოცემის მომზადებაში როგორც რედაქტორმა, და ჩემეული, ასე ვთქვათ, მოკლე მიმოხილვა მისი შემოქმედების
ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში თან ახლავს და პირველ ტომს. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ხევანდელ მგელს. Გილოცავთ აი ამ ახალი წიგნის დაბადებას. Ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ თუ საქართველოს არსებობა უწერია აკაკი ჯორჯაძის შემოქმედება, მისი ნაშრომი ნაღვაწი ახალ სულთას, ახალ სიცოცხლეს სწორედ მომავალში შეიძენს. Mai azronebit tindoms rochens pevandelobas pevandel epokas da amiton satanado ariareba gaazreba shetsroba shefaseba tu dafaseba era rus soret mas momavalshi elodeba chemi gamoslogi minda titon vadimi akagi georgiadzis sitqebit davatsrolo usasrulo tsqvidats erti patsiat tsina tsitsinatela tsamsro droa korona chvengano qovel adamianshi უპირველესად კი საკუთარ თავში ამ პაციენტ ციცინათელებს დავუწყოთ ძებნა და მერე მოვითხოვოთ მეტი სინათლე. ეს თავარია. ამის გარდა აუცილებელია მომხდარი მოვლენები და გამოიტანოთ სწორი დასკვნები, კიდევ ერთხელ გავიაზროთ და მხოლოდ ამის შემდეგ მიმოხედოთ. ვეყოფა რამდენი სისხლი, ურთიერთდაპირისპირება, ისტერიის გაგუება. ახლა უნდა მოვძებნოთ მორიგება შერიგების გზები. დროა ძალადობის საკითხების გადაჭრა თქვა თუ არა ძალადობა ყოველთვის ადებს ახალ ძალადობას და ეს გამოსავალი არ არის. უნდა ძალიან კარგად გავიცნობიერეთ, რომ სალსალკე სამშობლოს აუცილებლად ვუყავ, ერთად კიდევ შევძლებთ რაღაცის გადარჩენას. მთელი მისი მოღვაწეობა იყო სწორედ მცდელობა ქართველი ერის გაერთიანებისა ერთი იდეის, ერთი სამომავლო ოცნების სიმდიდრე. Arasodes daugardvat mas imedi sakartvelos ukrepesi pandemiye khisa da mtel asetvat terisisotle ukanasdel amosutkande ar sheutsvetia brzola eris moteris momavlis gadasarchena es ortomeulis soret am rtsmeni imedita da sipaklit mogimzada da mogitsna sachkra და რა კატასტროფა ერეს ამ ქვეყანას და ამ სამყაროს ერთმანეთს.
am oriunde trăiți, este satelii lui Alză Dahe, documentul e filmi, eti vulcan, eti vulcan, lumen mas, ten zant, nu am ofet pus, America și de la Rusia sunt cadri, ten America se ada paralta, are barcu America, America se te vulcani, pe cadaze, problemele și este asta generat, iar spune din tu, vor zi ar vă gândit, dar Hristos mie e și m-a luit, ar și eu vă gândit, ești toată asta. Pe ghiloța trebuie să trebuie, pe ghiloța apșuedere, ortomeului îți da pe nebăs, ești ortomeului, ai sațchi și îmi da merce din data lui, îmi zicea nu se mișa nu le pas, vă da ima da, am ținem și, că zarză tu hano, verbo estro, îmi gazet îți gavă sema, nu găsiți, avat ჩვენი ყველას ერთად დიდი სიყვარულია განცხადებული ბატონ იაგამის სულისა. ერთი კი მინდა უთხრა ბატონ ნანას და თემის ოჯახს, რომ ჩვენ გვემახსოვრება ბატონ იაგამი, ჩვენ გვეყვარება ბატონ იაგამი და ჩვენ დავიტანჯებით იმავე საქმეების გამო და საქმეების გამო ბატონ იაგამი გაჯებით. მე თვაშვილობა მოგცემ შემოკარგებო და ბოლოს არ შემიძლია, არ შემიძლია. Kidevetel, Ardeshegatsedot, Chueni Sulieri Skepsis, Chueni Catalicos Patriarchis, Ilia Melis Sitwebi, Mezzalian Limosites Missis Shegodeba, Ta, Oltus Yurebusa, Momentseva Homia Missashodeba. Ibzolet, Chueni Gmiric in Abrevis Darat, Ta, Adgar Ugrules Polisat Hoy Sulepsi, Ta Shevet Pesgarsevo, და დაარჩინოთ თქვენი ძილი საქართველო. ერთად ვიმძღოთ მეგობრებო, ბატონ იაგამის წმინდა სულთან ერთად. ახლა ვთხოვთ პოეტს ბატონ ამათერ არაფულს. Მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ლამაზი დღეა, სევდაც ახლავს და ახლავს სიამაყეც იმისა, რომ ადამიანი სიკვდილის შემდეგაც შეიძლება გრძელვებოდეს სიცოცხლეს და ის სიცოცხლე შეიძლება პრაქტიკულად ფიზიკურ სიცოცხლეზე აღმატებულს იყოს. ადამიანი თავის თავს უხვდება, ზოგიერთი ადამიანი ზოგიერთი უკვდება მხოლოდ და მხოლოდ თავის დედას, ზოგი უკვდება თავის სოფელს და ზოგიერთი უკვდება თავის ქვეყანას. აგაკი ჯორჯაძე ეპოქის კაცი, რომელიც თავის ქვეყანას მოუნდა ჩამოძვირფასებულ და დღეს არის მისი უკვდავების დღე, მისი დაბადების დღე. მე მითხარ დაბადების დღე მოგილოცოთ ყველას, თქვა უნდა ოჯახისებს, მეუღლეს და თქვენ მეგობრებს და ყველა ქართველს, სადღაც ჩვენ ამაყები უნდა ვიყვეთ, რომ ჩვენ შორის არსებული ადამიანები, რომლებიც შეიძლება ხშირად შემუჩნევლადაც ძალიან დიდ საქმეს და კარგ საქმეს აკეთებენ. და ბოლოს ვიგებთ, როდესაც ეს ჟამი დგება ცადამაღლების, რას ტოვებს ის და რას ტოვებს ის თავის ერს, თავის ქვეყანას, რას უტოვებს უკვდავების წამალს, უკვდავების გზას აჩვენებს თუ მისგან არაფერი არ ჩება. აგერ ჯორჯაძე ეპოის კაცი, რომელმაც თავისი შემოქმედები, თავისი მოღვაწეობით მწერალთა კავშირში მუშაობდა, მწერალთა კავშირის წევრი იყო, ჟურნალში მუშაობდა, გაზეთი თავისთავად სადაც თქვენისი დაემსახურებოდა, უფლის გზაზე დგომი კაცი იყო და უფალთან მოსაუბრე კაცი იყო. მერტმა მისი სულის უკვდავება ჩამოძვირფასება ეს ორი ტომი, მისი ძეგლია, ფაქტობრივად მან ძეგლი დატოვა ორი ტომით. ამაში მისი სულიერება, მისი ნიჭიერება, მისი გონიერება, თავისი რომანებით, მოთხრობებით, ლექსებით, წერილებით, თავის ყველაფრით და ყველაფრით პიესებით, რომელიც ახალის მოცემული, ამაში ყველაფერი ჩანს, კაცი რომელიც დიწოდა, კაცი რომელიც სამთელივით ენთო და კაცი რომელიც სამთელივით დაიწო. დიდება აგაპი ჯორჯაძეს და თქვენ დიდება ჩამოძვირფასება, რომლებიც მისი მეგობრები ხართ, მე მისი ჩემი უფროსი მეგობარი იყო და მიხარია, რომ კაც მე ახლოს ვიცნობდი და ის კაცი ჩემი უფროსი მეგობარი იყო. გავუმარჯოს აგაპი ჯორჯაძეს და გაგიმარჯოთ თქვენ, გავუმარჯოს საქართველოს, რომელსაც აგაპი ჯორჯაძეს ნაირი კაცები ხართ. დიდი მადლობა. Era să
და ჟურნალის კალბატონ ნანა ციხელაშვილს. Ce-am pus, da, de mismeria, copii, s-a zbătut bistru.
terorismus. Madlova upals, ro saciru dros, saciru vitarebashi, mertma ar mugvatova da uitsuna eseti zvirpatsi adamiani, როგორც ბატონია ჯორჯაძე გაა. დიდი ჯორჯაძეების გვარის წარმომადგენელი. მადლობა უფალს. ადამიანებს, როდესაც გვაკლია ღვთის მადლი და ზოგადად ეს უკანასკნელი მადლიერების ცნობა, იქ ნამდვილად გვაქვს ადგილი სიყვარულის დეფიციტთან. სიყვარულის არქონა ადამიანს წალებავს, ჯერ ზნეობრივად დასცემს და შემდგომ ესეთი ადამიანი ზოგადად არსებობას სწორს. ესეთივე ბედი აქვს ზოგადად ნებისმიერ ეთნოს, ნებისმიერ ერს, ქვეყანას და ზოგადად დედამისეულ ადამიანს. დრო ისინ დასახართა, სწორედ ას იმ დროს, როდესაც დიდი ქარტეხილები უნდა დაწყებულიყო, ღმერთმა გამოარჩია თავისი ღვაწლიდან, თავისი ამ სულიერი თვისებებისგან მომადლებული ადამიანი, ბატონი აკაკი. Ia, ბატონი აკაკი გახდა ცის მიერ არჩეული პიროვნება და მემახსენდება და ყველას კარგად გაახსოვს და გვახსოვს ილიას დიდი ილიას ილია მართლის სიტყვები, რომელშიც მთელი ეს ნააზრევია ერთმერთთან მისთვის ვლაპარაკობ, რომ წარუძღვე წინაერსა. Ia, მამ უფალმა ჩვენმა მერმა შეხვდა, გამოარჩია ეს ადამიანი და მოგვიტანა ის სიტყვა, რომელიც სიტყვითაც არის ადამიანის ხსნა გადარჩენა, ვინაიდან ეს სიტყვა გვავალდებულებს სწორედაც ცისებრ სიყვარულით მოუბრუნდეთ ვითარც მიწღების შვილნი, უნდა დაუბრუნდეთ ღვთისციაში და ამით იქნება ჩვენი ხსნა გადარჩენა. ეს სიტყვები სახარებისეულია, წმინდა წერილებიდან გახლავთ, ახალს არაფერს არ ვიტყვი და თუ ისევ მიუბრუნდები თავს და თავს ჩვენი ზოგადად ადამიანის არსებობისა, ვიტყვი რომ ყველა ის წერილი, რასაც ადამიანი თავის ცნობიერებას იცნობს როგორც რელიგიურ წყაროებს, ღმერთის ხელით არ არის დაწერილი, ხო? ის ადამიანების ხელით არის, მაგრამ იმ ადამიანებს სწორედაც იდუმალი მთელი შეუცნობელი, მთელი უბრალო ადამიანის შეუცნობელი გზებით არის მოწვლილი. აი ეს სულიერი გზებით, რომელზეც შეიძლება უკვე თამამად ვთქვა. ამ სიტყვით არის გზა ჭეშმარიტი, რომელიც არა უბრალოდ პოლიტიკურად გამოგვიყვანს ჩიხიდან, არა უბრალოდ მარტო ჩვენს ქვეყანას, არამედ მთლიან კაცობრიობას, დედამიწისეულ ადამიანს. აი მისი შემოქმედება სწორედაც ამის ღვაწლი, ნათელი მაგალით მისი ღვაწლი, მოქმედება სამწერლო ასპარეზზე, მისი ფეხის შეტყმა, მისი ეს არჩევა, ამის ნათელი დადასტურება. მე მადლობა უფალს, მადლობა რომ ვიცნობდი ამ ადამიანს, მის ირგვლივ ჩემ მეგობრებთან ერთად ღვაწლით სწორედაც ქვეყნისთვის უანგარო, ვინაიდან ეს ადამიანი, ეს პიროვნება დიდი პედაგოგიც გახლდათ, მან შესანიშნავად უწყოდა ადამიანის ყოველი სულის ნახვეული და ის ნახვი, ფსიქოლოგიური პორტრეტი და თავს ყველას არათუ მას მან თავის შეგვაყარა, რამეს შეგვაყარა ნებისმიერი, თუნდაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანი. აი ეს არის ჭეშმარიტი შემოქმედის მოვალეობა. ამისთვის დიდი მადლობა ბატონ აკაკის. მე წამს რომ ქართველი ერი ზოგადად ჩვენ ამ გზას გავყვებით, გავყვებით ჭეშმარიტების გზას, მოუბრუნდებით ისე უფალს. უფალთან მოუბრუნება არის სწორედაც იმ უკვან გზაზე ოფნაზე უარის თქმა და ჩვენ ამით გადაჭერთ. დიდი მადლობა თქვენ მომზანებისთვის, გავიცი მრავალ ადამიანს ხედავ, ჩემთვის ყველაზე საპოტენციალო ადამიანებს და ჩემთვის უმთავრესი ის გახლავთ, რომ თუნდაც პატრონატურის მეოხებით მე გავიცანი და ახლოს გავიცანი ამ შენობაში
მისი მეგობრები, რომლებიც პირველსავე დღიდან მე ჩემ უფროს მეგობრებად დავუსახე და მიამაყება, რომ ჯორდანაც ისევ ამ წერალთა სახლში ტარდება მისი წიგნის ეს პრეზენტაცია, უბრალოდ ვისურვებდი, რომ ქართველ მწერლებს და ეს ბატონ აკაკის უსვანო სურვილიც იყო, დაუბრუნდება ქართველ მწერლებს, დაუბრუნდება ეს შემდგომ. იმიტომ რომ ეს საზეთო სამართლობა, როდესაც აქ ქართველი მწერალი მოდის დროებით, უბრალოდ როგორც იქვიან, დროებით, ესე ვთქვათ, ქივით, აი ესე იგი, დამადლებულად ხდება და აწყობს საღამოებს. მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება მარტივად ის, ვისაც ეს უკანასკნელი ევალება, ამ საკითხს ყურად იღებს და ქართულ წერილობას დაუბრუნდება ის თავისი კუთვნილის შემოქმედება. მადლობა თქვენ, მადლობა ბატონ აკაკის. იმიტომ ვერ წიეს
ვერც თეიმურას და ვერც არჩილმა რომ შაიში ბაცავდა. მაშინ როცა მთელი საიდუმლოება შაიში წიარიყო, არამედ სიტყვასთან მისეულ დამოკიდებულებაში. განსაკუთრებულ დამოკიდებულება ჰქონდა ბატონ აკაკის სიტყვასთან. სურდა მთელი მისი პოლის სემანტიკური მნიშვნელობა ამოიცნო. არადა ამ დაუცხრომელ ჩვენს მშობლიურ დედა ენაში იმდენი საოცრება, იმდენი სასწაულები ხდება, რომ დღემდე ბოლომდე ვერ ამოიცანი კიდევ უშუალოდ. აი ესეთი იყო მისი დამოკიდებულება. განცდიდა სიტყვას, გრძნობდა მის ფერს, ხედავდა, ისმენდა მის მუსიკას და აი ამ კუთხით ჩვენ აკაკი ჯორჯაძე როგორც წერალი არ შევისწავლია ჯერჯერ. მეასე მგონია ნამდვილად ნებისმიერი ნიჭიერი მკვლევარისთვის ღირს ამ ტვირთან შეჭიდება, ღირს რომ ატაროს ეს ტვირთი ქრისტეს მიერი სიყვარული და შემდეგ უკვე თავისთავად ეს მძიმე ტვირთი გახდება მისთვის სულიერი. ანგელოსი დაიარება დედამიწაზე. ეს ასე რომანი იყოს. ამის რწმენა რომ არ ქუნდეს ჩვენ, დედამიწაქამდე ვეღარ სულთმულია. მით უმეტეს ჩვენი პატრონი. აი მუდიერების ფონზე რომელსაც ვიჩენ ჩვენ აი ამ საოცარი პლანეტის მიმართ, ზედ რომ დავაბიჭებ. ამ დედამიწასაც ეს კაცი განიცდიდა როგორ ცოცხალს, ცოცხალას ხედავდა მის გულს და კურს უგდებდა ამ გულის ცენტრს და იმასაც ხედავდა, როგორ ოსტატურა ვაცლიდით ჩვენ მას გულს და სხვათა შორის აი ესეთიკური ნორმები, რომელიც შემოიტანა მან, არა მარტო ეროვნული მნიშვნელობის გახლა, არამედ ეს იყო საკაცობრიო მნიშვნელობის. დახაზული ჰქონდა ყველაფერს. მე მინდა ვთხოვ ოჯახისეულს, არამც თუ ერთი სიტყვა, აი პატარა ხაზიც კი, პატარა შტრიხიც კი, რომელიც დატოვა მან, არის უკვე ისტორიის კუთვნილება და სათუთად შემოვნახოთ ეს შთამომავლობა. რომ ვამბობ დახაზული, ანუ აქ იყოს საუბარი ქვეყნის მოწყობის გეგმაზე, როგორი უნდა ყოფილიყო ის, მაგრამ რაში მდგომარეობდა თვითონ გამორჩეულობ ამ ადამიანს. ეს ეყრდნობოდა არა სხვის თარგზე მოჭრილ წესსა და კანონებს, არამედ ეყრდნობოდა ეროვნულ წესებს. ანუ შესწავლილი ჰქონდა მას
ai SSB Romel Ritaz Chenit in Aprebi Martaudel Sazogat Da Esiho Sao Sari Esi Swata Shoris Shira Dixenevda Zveli Historikosis Da Geografis Star Samas Katsiyan Sarcho Da Aramato Esiho Kampin Cez Es Samasi Katsi Ukave Misi Gulis Sema Etuileboda Im Ritms Romelsat Neobastan Miuhaldi Kshe Romelis Arguadzeleuda Sashualebas Svagoran Kvetshoura Da Goyar Seba Kshe Ai Diho Isa Sauli Rasa Soaneci Machur Principsu Codeb Holo Ahmusauli Sakatoli Tashi Hemisper Ez Machur Hemisperuli Soba Martaudan Tliyanat Tel Sakatoli Da Rashid Gomareuda Amis Gansat Rebuloba Gomareuda Imashiro Ar ექვემდებარებოდა ამ დინასტიურ პრინციპს. დღეს მერო უფრო ზნეობრივი, უფრო ჭკვიანი ვიყავი შენზე, ხვალ შეიძლება შენი შვილი ჩემშულზე უკეთესი ყოფილიყო. Და გადაეცემოდა ეს მართლობა იმას, რომელიც იყო უკეთესი. აი რა დავკარგე. Გრძნობდა ამას და დედო ზარის რეკვას მოჰგავდა მისი მოთქმა ვიში დავრება. ეს კაცი ყნესდა არაპირადი უბედურებისგან, არამედ ყნესდა იმიტომ, რომ ქვეყანა ამ მდგომარეობაში იყო. Და ერთიც თქვათ სამწუხაროდ არ აღმოჩნდა ჩვენი ნიადაგი ზა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი უმთიუნებლოდ მიგოყო ჩვენ. Ვერ მივიღოთ და შორს რომ აღაცადდეთ, როცა ხელის მოწერები ხდებოდა თავისუფლების მოედანზე ყველა მეტოდოსთან, ისხვე ძლეველების საზოგადოების წევრები, მათ შორის მეც მაინცა და მაინც დიდი სიხარულით არ შევყოდრივარ ამას. მაგრამ ერთი რამე გავთქვათ, ამ კაცმა დატოვა უდიდესი საბუთი, უდიდესი დოკუმენტი იმისა, რომ იმ დროინდელი ქართველობა არ ეგუებოდა იმ წესწყობას, რომელიც თავს მოგვაყვიეს ჩვენ. აი ეგ გააკეთა ამ კაცმა. სხვა რომ არაფერი არ გაეჭირებია, მარტო ეს საქმამის იქნებოდა ერთი კაცის რა გადაგვრჩენია? ჯერ ერთი სოლო ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ დაიწმუნდოთ, დასუფთავდეს ჩვენი ძია. არ შევერგოთ ამას ყველა. მე კი გპირდები, როცა საქართველო იქცევა ისეთ სახელმწიფოდ, როგორ ზედაც ბატონი აკაკიოსნებოდა, მე ნივალის სახლობ შავ ძაფე დადარწმუნებული ვარ მისი სული ამას. მიკროფონს დამთხოვთ. პოლიტიკური გაერთიანებების რევერის ასევე სრულიად საქართველოს ცდის ეროვნული ფრონტის წევრს, პოეტს ხალბატონ როდან თევდორაშვილს.
Mi-a dat sub și în mercat și sacă nimeți,
ვინც მერთან ერთად გადარაკარტიდები ბეზვის მან თვითონ ხალხთან გამონაკლას დაერქვენა და ქართველებსაც განუმტკიცა ოქრის არწმენა ვინაც უფალმა აირჩია მადლი ჩემოსა ვინც თავი დასდო რომ დღედაღამ ღმერთზე ელოცა თავადაც ქვეყნა ქრისტეს მსგავსად ჯვარც მიდიარა მოურჩენელი გაიყოლა ზეცა დიარა შვილიც მიუძღვნა საქართველოს უკვდავ კარიგად და უფლის მადლის უფასოდ ჩამოარიგად არ დაიშურა საკუთარი გენი და მოდგმა და გენი და კაცთა შორის დადიოდა ხილული ბრძენი და კაცთა შორის იფქვეოდა ცოდნის არაკი თავადაც იყო ბრძეთა ბრძენი საღვთო ზვარაკი მიახლა გულში მღმერთკაცის სახელი მეცვლის ვინც გადალახა გოლგოთა და ხიდები მეცვლის სულიერ საქართველოს ქმის ეროვნული ფრონტის კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის თავმჯდომარეს ბატონ კახა ჯავახიშვილს. მათაც კი მიზნდება სტიმულური დაუსრულების რაიმეს ქმა და დამოკება ძირფასო საზოგადოება ზანდების ადამიანები რომლებმაც გაიკეთეს ისი გაგებას ესე და ქვეყანას გაუჭირდა. მრავალი მიზეზი არსებობს. შესანიშნავად ითქვა მხოლოდ სუჩველებელი ეროვნული დოკუმენტი, რაც ერთმა პიროვნებამ შეგვაძლებინა და შექმნა და შეგვაქმნებინა ხელმოწერები, ხილობის დადგენილებები, მარტო ეს რო გაეკეთებინა საქართველოს ისტორიაში მწინარე საქმის დაიკავებდა. ერთმა პიროვნებამ საწარმოადგენდა არც ხელისუფლებას, არც რაიმე დიდი პარტიისა და დიდი ფულიანი მწესობული გიზომება ყველაფერი ორგანიზაციის წარმომადგენელი დაყოფილა და თუ გადავავლეთ თვალს ხელჩასაჭიდი ის რომ შენ ქართველი ხარ და საქართველო შენია და მართლმადიდებელი ხარ და უნდა იყოს სამართლებრივი თვალსაზრისით არაფერი არ არის და კერძო პირები კერძო გამოსულები ეს უსიფასესია რა თქმა უნდა მაგრამ იმ დიდი ფონს ვერ შექმნიდა რამხელა ფონის, რამხელა ძალაც, რამხელა დოკუმენტის დაგვიდო. ნაკლებს ვიტყვი რა თქმა უნდა, ეს უძვირფასესი გამოცემის მიმართულებით ბუნებრივად ეს მაინც წერილების, პოეტების საქმეები და შესაფასებელი დაახლავთ. ახლა ერთგვარი ბუნდოვანება ეს არც გვიპირს. იმეც ვიტყოდ, რომ დაგება ეს ნაკლები ვიგეების, როდესაც სრულად შეფასდება ამ დიდებული პიროვნების ცხოვრება, მოღვაწეობა და რაც მთავარია, იბერია უნდა გაწმინდეს და საქართველო უნდა გადარჩეს. იმ გზით რა გზაც თურმე მოცემული ჰქონია, დასახული ჰქონია და ეს გადმოგცა ამ პიროვნებამ. დიდი მადლობა ბრძანდებით და ეს იმეც იძლევა, რომ საქმე რაც მან დაგვაწყები და საქმერაც მან გადმოგცა სრულიად ქართველობას, ქართველებს ამ საქმეს არათუ გავაჩერებთ და როგორც ჩვენს წერებს უნდა რომ ჩაგდეს, არამედ პირიქით ეს დიდ ნიშნულს მიაღწევს და იქ სრულიერიდან გავიგებთ მის სიმღერის ხმას. ჩვენი გამარჯვებისა იყოს გილოცვათ ბატონი აკაკი ჯორჯაძის დაბადების დღეს და ეს შესანიშნავი წიგნების გამოცემას. მისი სიტყვა და სიყვარული გვაქვს. კიდევ ბატონი აღარ იყო ძლევობის განსახვიდება, სიყვარულსა და სიტყვას, რომელიც გვასწავლდა და ცდილობდა ჩვენ გავეზარდეთ, ისე რომ ახლოს მიმსვლელობს ეკრანებასთან. მაგრამ საფოსავ მან ვიტყავ გარკვეულ დროზე გავიზარდეთ, მაგრამ ეს რა გავიზარდეთ, ვერ შევძელით, ვერ ვიკვირთეთ. მე დიდი მადლობა უნდა ბატონს გადავუხატოთ
თავთანი ადამიანიო. გამოდენ ძა ორჯის მიხავდა 20 წელიარი. ველოდებოდი ამ გზრო ბატონერები ხა მოხდილოდა და დაბადების დღე მიუერთა და ჩახუტებოდი და მოგვერებოდი. მე სამწუხაროდ ჩვენ გოძი დაღალავდა. ეხლა დაჩვენია რომ მოხდილოდი გულისკენ და ის იყო ლასე მისთვის მიმართა და მე ერთადერთი ხოლმე ბატონმა დაბინდა უზარმაზარი შემოქმედება. ის ამბობდა ეს შემი სპეციალური დაკრომა რაზველი არაა. Ეს ყველაზე საინტერესო სექციურა დუბლის განმეტოდა. ამიტომ ის ყველაზე სიყვარული მნიშვნელობა და მისი ნაშრომები ის მეტი სინათლე და გადაცემი და ეს დაგუნდა ეს კიდე ორთოგრაფიული. ამ ბოქსერს ვერ საფუძვლად და იმედი მაქვს რომ მომავალი თაობები გაიზრდება ამ წინაზე და იმის შემოქმედება. Da, unda mai ceva mi-ți zăpăda, dar n-am dat o adevărată sagrandură la ucideți sărbini șodna. Dizi m-am rugat de să vă dau la vis. Tu ești eu am rugat la să să vă dau să vă dau. Მოგესალმებით, ყველას იულიში უგუნესი მადლობა უფასო ერთხელა შევიკრიბეთ და ამ დღეს აღვნიშნავთ მოგესალმებით ყველას უგუნესი მადლობა უბრძანებისთვის და ბატონიანი ჯურჯაძის ბატონის დაფასებისთვის. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, ეს არის ქართული წერილის საზოგადო მოღვაწის იულიშის წერილის საზრდო ადამიანის არაკი ჯურჯაძის დაბადების დღე. Ის ფიზიკურად ჩვენთან არის, მაგრამ სულიერად ჩვენშია და ჩვენთან არის, ჩვენში ცოცხლობს. ამიტომ ჩვენშია გამრავლებული ის ჭეშმარიტის სიტყვა და ჭეშმარიტება და ჩვენ დღეს დიდი საჩუქარი ვართ. აგარი ჯურჯაძე გარდაიცვალა, ფიზიკურად ჩვენთან არ არის, მაგრამ ფაქტიურად ყველაფერი მომამზადა თითქმის მზადი იყო ეს ორგანიზმი და დღეს ეს უშველებელი საჩუქარი გვაქვს ჩვენ ქართველებს და არამარტო ქართველებს. Мы так и думали, потом мы тема романы, пьесы, ОС политика, да, адре гамоцебу на замовы, да, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი ფაქტიურად პოლიტიკი არის, ეს შეუძლია თვითონ ადამიანმა გამოიყენოს, პერმა გამოიყენოს, კაცობრიობა გამოიყენოს, ეს მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი და ჯერ კიდევ მაშინ კომუნისტების დროს სამწერლობაში ახალი შემოსული იყო და მანამდე როგორი აზროვნების ადამიანი იყო ეს ადამიანი და რამხელა უშველებელი საქმეები აქვს ნაკეთები თუნდაც კომუნისტური სისტემის პერიოდში როგორ ებრძოდნენ მაშინაც როგორი ხედვა ჰქონდა როგორ უნდა ყოფილიყო საქართველო რომ მსოფლიოანი გლობალური პროცესებში თავი გადაერჩინა და უძლიერეს ქვეყანად გამოსულიყო და მაშინ არ დაუჯერეს ბატონობის ჩვენ თითქოს დამოუკიდებლობა მივიღეთ საქართველოს, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურმე მეორე ბატონის ხელში გადავიდეთ მაშინ და კომუნისტური სისტემის დაშლის საკითხები სხვაგან წლებოდა და სხვაგან გადაწყდა სტალინი რომ მოკლეს იმის ვერ მიდიოდა უკვე საბჭოთა კავშირის დაშლის საკითხები სინამდვილეში გადაწყვეტილი იყო და საქართველო გაყიდული იყო მაშინ ფული გადახდილი იყო საქართველოზე შავი მასონობისგან წითელი მასონობისგან და შეთანხმებულები იყვნენ ერთმართველობაზე აი იმ დროსაც კი როდესაც ბატონმა ეს ყველაფერი აღიცოდა ისეთი ისტორიის დაკვირვება გლობალურ პოლიტიკაში როგორი გზავნით დაეკიდა საქართველოს და როგორ დაეცხოვა ეს ყველაფერი რაც ჩვენ საბჭოთა კავშირიდან დავწერეს შემენარჩუნებინა მოდერნიზება მოგვეხდინა იმისი საქართველოს უძლიერეს ქვეყანა გამოსულიყავ ეს ამ პროცესებიდან არ დაუჯერეთ შემდგომ ჩვენ ყველა კარგად ვიცით რომ ადამიანმა იმიტომ ეს იყო ღირსეული ქართველი ღირსეული ჯორჯაძეების გვარის წარმომადგენელი რომელი გვარიც უხდა ყოველთვის საქართველოს და უშენებელი საქმეები აქვს ნაკეთები ჯორჯაძეების გვარი და მათი ღირსეული წარმომადგენელი იყო ბატონი თელ თავის ცხოვრების განმავლობაში ამისთვის მზადდებოდა და უფალმეს ადამიანს შეარჩია და ამ ადამიანმა მოიტანა ჩვენთან უფლის ჭეშმარიტის სიტყვა და რაღაცები გავახსენე რაც არ ვიცოდით დაფარული რაც იყო ჩვენთვის ქართველებს და არამარტო ჩვენთვის ეს რაღაცები გავახსენე და ჩვენში უფლის ჭეშმარიტის სიტყვა გაამერა
Și n-am văzut nici asta, dar nu i-a arătat jocul de șase, dar a fost o frică și m-a luat și foarte mult.
ჩვენ ამდე მოიტანა მა რომელიც მიშიქია ფიშა რომელიც შა და ფარდა მიგან დააჭა მადლობა მოგესალმებით ყველას. ჩემთვის მართლაც წარმოუდგენლად დიდი პატივია ჩვენ წინაშე წარგენა. ასე ვფიქრობ, თუ ცხოვრება არ მომაკვდებდა და თურმე ვისაც უმზადებს ეს ცხოვრება. არც რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ადამიანი იყო ბატონი აკაკი, ვერ წარმოვიდგენდით იმას, რომ მისი დაბადების დღე მისულისოდ ჩატარდებოდა. ძალიან მალე გავიდა ერთი წელი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაცნაირად ყოველთვის სული და გულით მაინც მის დაბადებაზე მოვიხსენდით ხოლმე, მე ხა ერთხელ ცხოვრებაში ეს უდიდესი ბედნიერება. ის ისეთი უდიდესი ადამიანი იყო, რომ შინაგანად მაინც არ უხაროდა ამ დაბადებაზეც გადახდა, რა თქმა უნდა უხაროდა, მაგრამ ცხოვრებაში იმდენი განსაცდელია და ისეთი პრობლემები იყო, რომლის გადაჭრას აცილებდა ბატონი აკაკი, რომ ამის მოხენის თავი არასდროს არ ჰქონდა ხოლმე სული და გული. როცაც მასთან დავრჩებოდი ხოლმე სასაუბროს, თუნდაც გვიანობამდე რაღაც ძინძეს ჩამოვარდებოდა საუბარი, მეტყოდა ხოლმე ზოგიერთ მედიმიზე იყო თავსთანო გადმომაგრები ინებდა ძეგსა, ხელს მომიწევდა ძეგზე, მაჩუქებდა ვაიმე ბატონო აკაკის, იმიტომ კი არ მეთქვია, რომ თქვენ ჩემთვის გეჩუქნა ძეგი, თქო მას ისე ძალიან უხაროდა, რომ სული და გულით მართლაც შოქინდა. და ეს ფაქტი, რომ ახსენდება, ძალიან წინს, რომ ამ ძეგზე ხელმოწერას ის ხელს ვერ გამიკეთებს. მაგრამ რას ვიცავ, გავიხსენებ ერთ ფაქტს, ხშირად ახსენებ აქ ერთ-ერთი რომანის „ანგელოზ დედამიწაზე“ და ავიდეს დედის დღეა მომდარი და იმ პერიოდში კითხულობა ამ რომანს და მან არის სულ პატარა ესეთი ლექსი, რომელიც თავდება ასე, რომ ჩარა მომეცი კუნჯი უნდა დავხატო დედას და ვაიმე, ხა დედა გამახსენდა ეგრევე დედის დღეა და დაუგეგიდო და ჩვენ დავუკითხეს და ისაო შემოიფიქრეო და დავუბრალე მომეცი კეკი მე მოვიფიქრეო ესე გავახარე ამბო რამბო ერთი სტროფი რაღაცაო ძალიან და ეს ფაქტი რატო მოვიყვანე აი ამ ერთი სტროფის სხვისთვის გადაცემო ნუ დედა ჩემი იყო ჩემთვის ყველაზე უსაყვარლესი ადამიანი. ამ პატარა სტროფმა მისი ცხოვრებიდან, მისი ჩანაწერიდან ასე გამახარებინა ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი და ის ცოდნა, ის ნაწერები, ის გამოცდილება, ის დარიგება, რაც ის ჩვენ გვაძლევდა, რასაც ის ჩვენ გვაძლევდა, ეს რომ მართლაც ჩვენ გადავცეთ სხვებს, ალბათ მართლაც მოხდება სრული რევოლუცია და ის რომ დადგება, რაც მას უნდოდა სრულიად, სრულიად სიყვარულის პერიოდი დადგება. მეცნიერებმა როცა ჩაატარეს მინდა ეს ფაქტი კიდე მოვიყვანო, სწავლე დაკვირვება რამოდენიმე ჩიქა წყალი აიღეს, ერთი ეუბნებოდნენ მიყვარხარ, მეორე ჩიქის წყალს ეუბნებოდნენ ზულხარ, მესამე ყურადღებას არ აქცევდნენ, ერთს ჩაუტარდნენ ბახის მუსიკას, მეორეს მოცარტის, მესამეს ძიმე როკს და ეს წყლის სტრუქტურა შეგულობდა სრულიად სხვადასხვანაირ სახეს, როცა აკვირდებოდნენ როცა ჩიქა წყალსაც ეუბნებოდნენ მეშე მიყვარხარ, ხებულობდა ძალიან ლამაზ მოყვანილობის სტრუქტურას. ამას იმიტომ ვამბობ, რომ მთელი ეს წლები მე ვხვდა ეს უდიდესი ბედნიერება ამავდროულად ტანჯვას, პასუხისმგებლობას, რომ ბატონი აკაკის სულ არასო ორი წლამდე მომესმინა, ეს სრულიად საკმარისია იმისთვის, რისი გაკეთებაც ჩვენ მოგვიწევს მომავალში და გვიწევს და ვისურვებდი, რომ უბრალოდ ყოველთვის მენდობებოდა, რომ ჩვენი ეს ჩვენ ვერ ყოფილიყო, მაგრამ რამდენი დროც იყო, ის სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენ თავში სრული გარდატეხა მოახდინო და სრულიად შევიცვალოთ დადებითისკენ და ღმერთისკენ და დიდება მის სახელს, მისი ცოცხლად გამარჯვება იყოს და ნაწილი მის და
მოგესალმებით. Პირველ რიგში მითხრა უღრმესი სიმადლობა თვითონ თქვენთანაც, რომ დღეს აქ მოგვწამდით და კიდევ ერთხელ პატივი მივაგებთ წერილისა და საზოგადო მოღვაწის ბატონი აკაკი ჯორჯაძის სახელს. შემდგომ აქ ბევრი ითქვა მისი უახლოესი მეგობრებისგან, წერილებისგან, მისი პიროვნების შესახებ, როგორც მწერალი ვინ იყო და ასე შემდეგ. ჩვენ, ჩვენი ორგანიზაციის წევრებმა სხვა მხრიდან კიდე დახატეს ის სურათი, რასაც მთელი წლების განმავლობაში ბატონი აკაკი საქმიანობდა. მეც ძირითადად ანუ რაც ითქვა, რომ ეს ბუმბერაზე მწერალია და ზუსტი მწერალია, ამაში ორი აზრი არ არის. ამას მისია ეს ოპტომეული, რომელიც დღეს აქ წარმოადგინეთ საზოგადოების წინაშე, ეს იძლევა ვინ იყო და როგორ იყო, ან როგორ გამვლო მისი შემოქმედებითი და არაერთი გაზეთის რედაქტორი გახდა თავის დროზე საზოგადოებრივი ორგანიზაციების დამმარცხებელი, რომლებმაც დიდი ეროვნული საქმეები დაიწყეს ქვეყანაში და ის ჟურნალები და ის გაზეთები სამწუხაროდ მისი პიროვნების დისკრედიტაციით ფაქტიურად სახელმწიფომ, ანუ მისმა მთავრობებმა, არამარტო ერთმა, არამედ რამოდენიმე აუქმა და აუქმა მთელი ცხოვრების გზაზე. და ეს შემთხვევით არ ყოფილა. 1995 წელს ბატონი აკაკი იანვრის 9 რიცხვში საზოგადოების წინაშე აბსოლუტურად განსხვავებული განცხადებით წასდგა, რომ დედამიწაზე მოხდა სრულიად საკაცობრიო ეროვნული მოვლენა, ანუ უფლის მოსვლა მოხდა სიტყვის სახით და ეს ამცნო მთელ ქვეყნიერებას, ანუ იმ დარბას, სადაც ხალხი იჯდა, ხოლო შემდეგ ამდენი წელიწადია ჩვენ ამ ინფორმაციას ვაწყობთ, არამარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ სრულიად მსოფლიოს ქვეყნების მასშტაბით. ფაქტიურად მეორე ადამიანი ვერამინ ვერ გამოჩნდება მის სიტყვებით გეუბნებით ამას, რომ ეს თქვას, რომ მეორედ მოსვლა მოხდა სიტყვის სახით და დაიწყო აბსოლუტურად განსხვავებული პროცესები, არამარტო საქართველოში, არამედ ზოგადად დედამიწაზე. მე რომ სიტყვა არ გამიგრძელდეს, აი სწორედაც ამ საკითხებს მიეძღვნა, აგებ იხსენა ის ხელმოწერები, რასაც ჩვენ წლები მოანდომებ, არამარტო მეტროს სადგურებთან, არამედ რაიონებში, სოფლებში, კორპუსებში, უბნებში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მართალია ადამიანების ჯგუფით კეთდებოდა, მაგრამ ყოველ დეტალს, ელემენტარულ დეტალს, თუ როგორი სიტყვებით უნდა მიგვემართა საზოგადოების, ამ ყველაფერს ბატონი აკაკი ხელმძღვანელობდა და ისე ხდებოდა ყოველივე ეს. მე ვეფერები მის სულს დღეს აქიდან. დღეს ფიზიკურად აქ არ ბრძანდება სამწუხაროდ და ეგ თითოეული ჩვენთაგან ის ტკივილია, მაგრამ დღეს მისმა პირად შეხვდა მისი ოპტომეული ბოდიში ამ ემოციისთვის რა. და ვიცი, რომ როგორც დარაზმულები, როგორც ვაკეთებინა ამდენი წელი ის საქმე, რითიც მოვედი და დღეს სრულიად საქართველოს აქვს ეროვნულ სამართლებრივად გამართული დოკუმენტი, რომელსაც თავისუფლად შეუძლია ქართველების სახელით შეცვალოს არსებული ცხობა, ფორმაცია და გადავიდეთ ახალ სისტემაზე, ანუ ახალ ფორმაციაზე, აი მე პირადად და ჩვენი გუნდი ვიძლებით საჯარო პირობას, რომ როგორც ეს დაიწყო ბატონმა აკაკიმ, ასევე ჩვენი მხრიდან ეს დაგრძელდება. აი ეს იქნება ჩვენი სიტყვა, ბატონო აკაკი, თქვენ
ორტომე უთან და კავშირებით. თქვენ კი გეფერებით მონატრებული თქვენი შვილოს სახით მონატრებული თქვენი გაცილები. უღრმეს მადლობა. Show us my eyes, sir.
Tafsar shegatsdit ditkhan saubrit isedats gamozvelerma isaubres mis shemokmedebaze mis pirovnebaze mis mier gatsaub dit shromaze me ubralot minda miulotso batona kakis dabademis de gilotsam batona kakis dabademis des isakhari chventan aris ulotsas dabademis des misi ojakhi misi megobrebi ulotsaven misi uakhloesi თანამებრძოლები შვილები როგორც მოგმართავდა ჩვენ ჩვენ განსაკუთრებით ვიჭირს მათ ვინაც 3000 წლები მის გვერდით გავატარეთ განსაკუთრებით კი ვინც ყოველდღე მის გვერდით ვიყავით ჩვენ უძღები შვილები ვიყავით მინდა გითხრათ რადგან ხან ხან ვაბრაზებდით ხან ვეჩხუბებოდა ხან ჩვენ ბრაზდებოდით მასზე იყო ყველანაირი სიტუაცია ჩვენ ძალიან გვიჭირდა და გვიჭირს მის გარეშე ყოფნა დღეს ამ ბოლო ორ თვეში შევიგრძელი განსაკუთრებით რას ნიშნავს ნუგეშის მცემელი ნუგეშის მცემელი რომელიც ნუგეშს ცებს რომელიც შენ გულთან არის შენ ფიქრებთან არის გაიმედებს გზას გიჩვენებს როგორ უნდა გამოვიდე მდგომარეობიდან აი ასეთი იყო ბატონი აკაკი მადლობა მას ყველაფრისათვის მადლობა თქვენ რომ მოგზავნით და დააფასეთ მადლობა იმ ადამიანებს ბებს უნდა მოსვლა ძალიან ბევრი მისამძიმრებდა ისინიც კი ვინც არიცნობდა პირადად ბატონ აკაკის და ისმენდა მის ჩანაწერებს რომელსაც ინტერნეტით გამოუცემდით მადლობა ყველაფრისათვის და მინდა რომ თითო ჭიქით გავისცემოთ ბატონი აკაკი და გვერდით გამოგზავნდეთ გავისცემოთ ერთმანეთსაც მივეფერებით და ორი ოცი სიტყვას იქაც ვიტყვით მასზე მადლობა